Deda ena, kartuli ambani, qvela sarcumnoebis kartultatvis. Shedgenili Yakov Gogebashvilis mier. Ia. Ia. Ia, ai. Ai, ia. Ia. Titi. T. T. I. T. I. A. T. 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 Ta. T. T. Ta. It. Titi. Ai ia. Ai titi. Ai tati. Sati. S. Is. I. Sa. A. Si. Si. A. Sa. Sa. Ta. Si. H. Tha. Ah. A. Ki. Ha. Ha. Ti. Ha. Tha. A. Hi. A. Ai tha. Ai ha ha. O. O. Tohi. Tohi. O. Si. Si. O. Si. So. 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 Ot. Hi. To ri o ta ri ai to ri ai si so ai so so ai tati o o ta ri e he Otri he. Ati he. Asi he. E. Es. E. Sa. Se. Se. Te. Se. E. Sa te si. Uto. U. Su. Tu. Tu. Ta. Hu. Ti. U. To. U. Ti. To. Es tuta. Es utoa. Utito sese. U. Utie. Zua, zu, a, z, u, a, z. Z, zi, a, zu, zu. Si, z. Huti, zua. Huti, si, z. Ati, z. Z, u, zahe. Муха. М. Муха. Муха. М. У. Х. А. М. Эс муха. Муха хея.
მოსე თომას ძია. ეს თუთა ისხამს. მე უმი ომი მამა მახე სამი მეხი თომა ხამი მიხა მოსე ძმა მე უმი ძმა შ Маша. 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 Муша. Шеша. Шуша. Шоти. Ш. Ши. О. Ши. Ши. Ха. Ши. Шо. Ши. აი შუშა ოთახში შემო მიხა შეშამიე შ შოშია კ უ კამა თოკი სოკო სოკო ს ო კ ო კ ხუთი სოკო ათი კომში სამი კოკა კ კაშკაში ფ იხვი ვ ა ვი შა ვი ხე ვი თა ვი კა ვი კე ვი თი ვა თა ვ თა ვი ბასო ავია აი შავი ძუა აი შავი თუთა მაისი კაი თვეა ვ ვიკითხე ფ ოპოპი ო ფო პი ო პ ო პ ი სოფო ოთახში შემო мама мухас кафავს ფ ფა ფა ფე ფე მე ფე კე ფა პ კაფა ნ ა კ ვ ა ნ ი აკბანი ნავი თონე თოხნა ვე ნა ხი აკანი ისმის ნაბდი აინთო ნიკოს ვენახში სწინავს ნ კანაფი ს თევზი ვაზი
ხაზი კოვზი კოზაკი სუთრი თევზია თევზი უხმო ვაზი ვაზე ძებს ზაზა ნავში ზის ხის კოვზი იაფია ზ ნეზვი რ ურემი სურა ნარი სარი სუფრა ცროხა ვენახი შესარე თევზი მიირთვი კირი შავია თუ თეთრი რ სარი ჩ კამეჩი კამეჩი კ ა მ ე ჩ ი ჩ ჩირი ჩითი ფარჩა თახჩა ჩარჩო ჩოჩორი ჩითი ჩაიხა ფუჩაჩი შეხმა შორს მუხა მოჩანს ჩითი ჩაიხა ფუჩაჩი შეხმა ჩემი ძმა ჩუმია ჩანახი მათხოვე ის ჩარჩო ვიცია ეს ზვარი ჩემია კამეჩი ფუჩეჩთან არის ოთხი ჩოჩორის ძოვს ჩ ჩარხი დ დო ში და ნა დე ზი ფარ და ჩად რი დანა დანა დ ა ნ ა დ კუ დი ფარ და დი ნა რე დედა მიდის мама модис мамица синас раперица чадри ту чадри ღ ღორი ღორი ღ ო ღ ი ღ კახური ღვინო ძვირია კამეჩი ღონიერია ადამიანს ღამით სძინავს დღისით ღვიძავს ლ კურდღელი კურდღელი კ უ რ ც ხ ე ლ ი ლ
m e l a n i s a l i a Melani șavia Tovli tetria Lomi ძლიერი ნადირია. Თოვლი ზამთარში მოდის. ზაფხულში რაღა მოდის? ანდაზა, ფერი ფერსა მადლი ღმერთს. ლ, ლაღი. ქ, ქა. Pi, za, ki, ka, ra, ki, da, la, ki, ka, gal, di. Katami, katami, k, a, t, a, m, i. Mamali kersak engavs. Zakis zovs. Zaki kamechi shvilia. Kozaki aklemisa. K. Kavaki. G. Gu ta ni gu gu li la ga mi ko magi. U zan gi. Namgali, namgali. N a m g a b i g. La ga mi. U zan gi. Gutani gamarte. Pardagi dage. Kolga gashale. G. Kolga. B. Bude. Bude. B. U. D. E. B. Lo. Bi. O. Bu. Ha. Ri. Bahshi bevri khili kvitkia. Zera didi prinvelia. Andaza. Shors mouare shim shudobit midi. P. Pepela. Pepela. P e p e l a p. Aprilie. Sapobi. Purati. Șeșa dape. Pidi sapnit daibane. Papa sperangi daeha. Parkši puri chaste. Pepele prasaze zis. Aprilie da maisi gazapulis tvedia. P. Gaboba. K.
აყაყი ბა აყი ბ ა ყ ა ა ი ა კაკაჩო მაყვალი საყდარი აკაჩო ყვავილია დამალი ყივის აი დიდი საყდარი ანდაზა თხა გავყიდე თხა ვიყიდე სარგებელი ვერ ვნახე ხ საბყარი ც მერცხალი მიფრინავს მერცხალი მ ე რ ც ხ ა ლ ი ც საცერი ცოცხალი ანდაზები ვინც მოითმენს ის მოიგებს ზარმაც ისთვის ყოველდღე უქმეა ც ციყვი ტ ქოჩორა ტოროლა ტო რო ლა ტ ო რ ო ლ ა ტ კომპოსტა ბატკანი ტევანი ტაძარი ანდაზა ავსა კაცსა ავი სიტყვა ურჩევნია სულსა გულსა ტ სამეტი წ აბუზული წიწილა წივის წ წიწაკა მწარეა ეპელა ტკბილი წვენით იკვებება ანდაზები კაცი კაცის წამალია წინა კაცი უკანა კაცის ხიდია ვირის წიხლი არ უნდა გეწყინოს ჭ ჭრიჭინა ჭრიჭინებს ჭიანჭველა შრომა უყვარს ჭილობ ჭილისას ქსოვენ ანდაზები მარტოხელა კაცი პურის ჭამაშიც ბრალია თუ მასპინძელი ანღერის სტუმარსაც მოეწყინების ჭ კაშკაჭი ჭ ჯარა მიწაზე დგას ჯ ჯოჯო ძლიერ მახინჯია ჯონჯოლი სამარხო საჭმელია ფინჯანი ჩაის ჭურჭელია ხიდი ბურჯებზე აბჯენია ანდაზები ასჯერ გასომე ერთხელ მოსჯერი სუდა ჯდომა სუდა შრომა ჯობია ხერხის ჯობია ღონესა თუ კაცი მოიგონებს ჯ ჯაჭვი ჟ
irijiraja. Citebi trăși și vjilovec. Patara vaji loțulups, j. Andase, inas șangis ceams kacis gus tardi. J, șleta. H. Citi tot zahkidia. H. Andazebi. Ძაღლი ხყებს ქარავანი მიდის. Კვიცი გვარზე ხვდის. Ჭამა ქონებაზე ხკიდია. Მადლი ხქენი მარილიც მოაყარე. Obliscuri, cua, cua, gmian gamocua, magram kargat gamocua. Sruli ambani rikset. A, B, G, D, E, B, Z, T, I, G, L, M, N, O, P, J, R, S, T, U, P, K, H, H, Ş, Ç. Ц, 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 ч, х, ч, х. Thank you.